გორი სტრატეგიული განვითარების სააგენტოს ტურიზმისა და დაცული ტერიტორიების განყოფილება დაემატა. გაზრდილა იპ სახელწოდება და ხელმძღვანელიც შეეცვალა. უკვე 4 დღეა სააგენტოს თამაზ მაყაშვილი ხელმძღვანელობს, რომელიც მერის მრჩევლის თედო მაყაშვილის მამა. საკრებულოს წევრების ნაწილ საინტერესებდათ თუ რა კრიტერიუმებით მოხდა რეორგანიზებულა იპში ხელმძღვანელის დანიშვნა და რატომ ურჩიალა დოხინჩეგაშვილს საკუთარმა მრჩეველმა თანამდებობაზე მამის დანიშვნა. გორის მუნიციპალიტეტის მერს როგორც ჩანს მისმა მრჩეველმა ურჩია რომ დაენიშნათ მამამისი თავის წამყვან თანამდებობაზე. დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე უკვე სამართლებრივად გაფორმდა და შტატი შეექმნა. ანუ ეს ყველაფერი ნათლად ადასტურებს რომ ქართულ ოცნებასთან და მასთან დაახლოებულ ადამიანებს ყველანაირ კომფორტს უქმნიან, ყველანაირად სასათბურე პირობები აქვს შექმნილი და ქართულ ჯიგრულ პონტში ეს ადამიანები საქმდებიან სხვადასხვა წამყვან თანამდებობებზე, იღებენ სხვადასხვა სიკეთეებს. დეპუტატების კითხვებს თამაზ მაყაშვილმა უპასუხა, ამბობს რომ ის სააგენტოს ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელია. ამასთან სანამ მისი შვილი მერის მრჩეველი გახდებოდა, ის უკვე მუშაობდა გორში. ხელმძღვანელმა როდის დატოვა თანამდებობა მე არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მე გავინიშნე დაახლოებით 3-4 დღეა, რა მოვალაც მოვალეობის შემსრულებელი გავინიშნე. ჩვენ რამდენი ხანია რაც გადმოხვედით თქვა სხვა IP-დან აქეთ სტრატეგიული განვითარება? ორი თვე. ხომ არ იყო ოპოზიცია ამბობს რომ ეს იყო გამიზნული, რადგან თქვენი შვილი არის მერის მრჩეველი და მერმა გამიზნულად მოახდინათ და ხაზე გავეცი წერან პასუხი და მე ოპოზიცია ამას რომ ამბობს იმას არ ნიშნავს. მე მესმის კი ბატონო, ეს კითხვები ბუნებრივია, შეიძლება კონდეთ, მაგრამ მე უფრო მეტად ამაღელვები და ის ფაქტი რომ გორის მოსახლეობას ზოგადად უმრავლესობას ქონოდა ეგეთი აზრი რომ თამაზ მაყაშვილი თქვათ არ არის შესაძლებელი ამ საქმიანობისა. მე გორელები მიცნობენ და სანამ თამაზ მაყაშვილის შვილი გორში გადმოვიდოდა მე მთელი ჩემი ცხოვრება გორში მოვაწეობდა, გორში საქმიანობდა, ხალხი მიცნობდა და გარწმუნებული ვარ სწორად მიიღეს ეს გადაწყვეტილება. გორის მერის იურიდიულ სამსახურში განმარტავენ, რომ აიფში ცვლილება კონკრეტული მიზეზებით გახდა საჭირო, რადგან ტანისა და თეძმის დაცული ლანდშაფტის მართვა პირდაპირ კავშირშია ტურიზმთან. ამ ყველაფრის ერთ სივრცეში მოქცევა დონორების მხრიდან თანხების მოძიებისთვის საჭიროა. შესაბამისად პროექტების წერა და თანხების მოძიება სააგენტოს ხელმძღვანელს დაევალა. უბრალოდ ეს ლოგიკურად ჩაითვალა იქიდან გამომდინარე, რომ ვინაიდან ტანისა და თეძმის დაცული ლანდშაფტის მართვა კი ამას არ მიმული შევიდა ამ აიპში. შესაბამისად ამ აიპს ისედაც ჰქონდა გარკვეულწილად ტურიზმის განვითარება, ეს დაცული ლანდშაფტის განვითარება კიდე ტურიზმთან უფრო მჭიდროდ არის დაკავშირებული და ფუნქციურად ამ ყველაფრის ერთ სივრცეში მოქცევა მოხდა. ეს კიდევ მნიშვნელოვანი არის დონორების მხრიდან თანხების მოძიების კუთხით და ამ კუთხითაც იყო მნიშვნელოვანი. გამოცდილი მენეჯერი არის ბატონი თამაზი, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, დიდი გამოცდილება აქვს პროექტების წერაში და სხვათა შორის მისი კონსულტაციები ბევრჯერ გამოგვიყენებია ჩვენც და ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზულ შედეგს დასდევს ამ აიპში. საკითხებს, რომელიც აიპებში შესატან ცვლილებებს ეხებოდა, საკრებულოს ხდომაზე მხოლოდ მართველი გუნდის წარმომადგენლებმა დაუჭირეს მხარი.